მოგესალმებით პატივცემულო მაყურებლებო. დღეს ჩვენი გადაცემის მორიგი ჩაწერაა, დღეს არის მე-17 ჩაწერა და დღეს ჩვენი გადაცემის თემა არის კომბლე და ოთარან თქრივი. შესაძლოა ბევრისთვის მოულოდნელი იყოს რა შუაშია კომბლე და რა შუაშია ოთარან თქრივი, თითქოს სრულიად განსხვავებული პერსონაჟები არიან. კომბლე ხალხური ზღაპრის გმირია და ოთარან თქრივი ილია ჭავჭავაძის იგივე სახელწოდების მოთხრობის გმირი, მაგრამ როგორც კი ცოტა უფრო დეტალურად განვიხილავთ, მიხვდებით, რომ ძალიან სერიოზული საერთო რაღაც არის ამ ორ გმირს შორის. თუმცა სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ ამაზე და სანამ სტუმრებს წარმოგიდგენდეთ, მანამდე მინდა ორიოდი სიტყვით თქვა, რომ როგორც ადრე წინა გადაცემებში ავხსენეთ არაერთხელ, ვილაპარაკეთ მითებზე, ზღაპრებზე და მათ, ასე ვთქვათ, დანიშნულებაზე, რომ ადამიანებმა ერთმანეთს გადასცენ რაღაცა ისეთი ინფორმაცია, ისეთი ამბავი, რომელიც საზოგადოების ცხოვრებისთვის არის საჭირო და აუცილებელი. ამ გადაცემაში ადამიანი იყენებს სხვადასხვა ფორმებს, მითებს, ზღაპრებს, ლეგენდებს, ანდაზებს და ასე შემდეგ. და ყოველთვის ასეთ მითოსში თუ ზღაპრებში ჩადებულია რაღაცა აზრი, წმინდა აზრი, რომელსაც ადამიანი ზოგჯერ გაცნობიერებლად, ზოგჯერ გაუცნობიერებლად იღებს, ახალგაზრდა ადამიანი, ბავშვი მით უმეტეს, და შემდეგ ეს საზოგადოების მორალის ჩამოყალიბებას უწყობს ხელს, საერთო მორალის, საერთო შეხედულების, საერთო მიდგომის ჩამოყალიბებას. ზუსტად ეს ერთი ასეთი ზღაპარი კომბლე, მაგრამ როდესაც მე ამ გადაცემისთვის ვემზადებოდი, აღმოვაჩინე, რომ თუმცა კომბლეს უამრავი ვერსია არსებობს. სადაც კომბლე როგორც პერსონაჟი ფაქტიურად გაფუჭებულია, იმიტომ რომ იქ რაღაც სხვადასხვა რაღაცები მიაწირეს, სხვადასხვა გმირობები ჩაიდინა, კიდე იმის მიერ რაღაც ამის გაგრძელება გააკეთეს, რაც პრინციპში კარგავს იმ ძირითად აზრს, რაც ამ ზღაპარშია ჩადებული. ზუსტად ამიტომ, რომ ორაზროვნება გამოვრიცხოთ და იმიტომ, რომ თქვენც გაიხსენოთ კომბლეს ზღაპარი, რაც არის და ოთარ ანთქრივი, იმედია ყველას გახსოვთ, ყველას გაქვთ საკითხული და ზოგიერთ ფრაზას გადაცემაში კიდევ ერთხელ ვიტყვით. მე მინდა რომ მოგასმენინოთ კომბლეს ზღაპრის აუდიო ჩანაწერი, რომელიც გაკეთებული აქვს გიორგი ბასილაიას არხს მამიკოს ზღაპრები. დიდი მადლობა მას იმისთვის, რომ მოგცა ამის საშუალება და მე მგონია, რომ ზუსტად ეს ვერსია, რომელიც გიორგი ბასილაიას აქვს გაკეთებული, არის ყველაზე ახლოს იმ ზღაპართან, რომელიც თავიდან თაობას გადაეცემოდა საქართველოში და როგორც მოვიდა ჩვენამდე, სანამ გააფუჭებდნენ. და ამიტომ გთხოვთ მოусმინოთ, სულ რაღაც სამწუთიანი აუდიო ჩანაწერია და ამის მოსმენის შემდეგ წარმოგიდგენთ სტუმრებს. კომბლე. იყო და არა იყო რა, იყო ერთი კომბლე. კომბლე იმიტომ ერქვა, რომ კომბლებს ათლიდა და ჭერში აწყობდა. ორი ცხვარი ჰყავდა კომბლეს. ეს ცხრები დილით წავიდოდნენ საბალახოდ და საღამოს თვითონ ბრუნდებოდნენ შინ. ერთ დღეს ცხრები საბალახოდ რომ წავიდნენ, შემოხვდათ მელია. ცხრებო, ვისი ხართო? კომბლესიო. კომბლე რა კაციაო? კომბლე ის კაცია, კომბლებს თლის, ჭერში აწყობს. ვინც ჩვენ შევგჭამს, თავში ჩასცხებსო, უპასუხებს ცხრებმა. არა, მე შინია თქვენი კომბლესიო, თქვა მელიამ და გაიარა. იარეს ცხრებმა, იარეს და შემოხვდათ დათვი. ცხრებო, ვისი ხართო? კომბლესიო, უთხრეს ცხრებმა. კომბლე რა კაციაო? კომბლე ის კაცია, კომბლებს თლის, ჭერში აწყობს. ვინც ჩვენ შევგჭამს, თავში ჩასცხებსო, უთხრეს ცხრებმა. არა, მე შინია თქვენი კომბლესიო, თქვა დათვმა და გაიარა. ცხრებმა იარეს და შემოხვდათ მგელი. ცხრებო, ვისი ხართო? კომბლესიო. კომბლე რა კაციაო? კომბლე ის კაცია, კომბლებს თლის, ჭერში აწყობს და ვინ ჩვენ შევგჭამს, თავში ჩასცხებსო, მიუგეს ცხრებმა. მე არ მეშინია თქვენი კომბლესიო, თქვა მგელმა და ორივე გადაყლაპა. საღამო ხანზე კომბლემ უცადა თავის ცხრებს, უცადა და შინ რომ არ დაბრუნდნენ, ჩამოიღო ერთი დიდი კომბალი, გაიდო მხარზე და გაუდგა გზას. იარა კომბლემ, იარა და შემოხვდა მელია. მელიავ, ჩემი ცხრები არ გინახავსო? კითხა კომბლემ. არა, ჩემამ ზემაო. აბა კბილები დაკრიჭეო, უთხრა კომბლემ. დაკრიჭა მელიამ კბილები და ჩიჩია არ ჰქონდა. იარა კომბლემ, იარა და შემოხვდა დათვი. ჩემი ცხრები არ გინახავსო? ჰკითხა კომბლემ. არა, ჩემმა მზემაო. აბა კბილები დაკრიჭეო. დაკრიჭა დათვმა კბილები და ჩიჩია არ ჰქონდა. იარა კომბლემ, იარა და ბოლოს შემოხვდა მგელი. ჰკითხა: ჩემი ცხრები არ გინახავსო? არა, ჩემმა მზემაო. აბა კბილები დაკრიჭეო. დაკრიჭა მგელმა კბილები და ჩიჩია ჰქონდა. კომბლემ ხდრუზა მგელს კომბალი და სული გააფრთხობინა. გაუჭრა მუცელი, ამოიყვანა თავისი ცხრები და გაუდგნენ გზას შინისაკენ. ახლაც დადიან კომბლეს ცხრები საბალახოდ და ვაი მისი ბრალი, ვინც მათ ხელს ახლებს. იმედია გაგახსენებთ ბავშვობის სასიამოვნო ზღაპარი. თან ყურადღება მინდა გაგამახვილებინოთ ბოლო აბზაცზე, სადაც წერია ესეთი რამ. ახლაც დადიან კომბლებს ცხრები საბალახოდ და ვაი მისი ბრალი, ვინც მათ ხელს ახლებს. ანუ შექმნილია უკვე ესეთი საზოგადოება, როდესაც მიუხედავად იმისა, რომ იქ დათვიც არის, მელაც არის, მგელიც არის, შეიძლება ნიანგიც არის და ზვიგენიც, კომბლეს ცხრებს არავინ არ ეხება, არ შეეხება, ვერ გაბედავს. საზოგადოებაში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მივიღოთ სტაბილური, განვითარებაზე ორიენტირებული, ურთიერთპატივისცემელი ადამიანების საზოგადოება. და ეხლა ოთარან თქრივიდან ერთი პირველივე აბზაცში წერია ასეთი რამ. ამასაც ყურადღება გთხოვთ მიაქციოთ. სოფლის გზირისათვის რომ გეკითხათ, ოთარან თქრივის კარმიდამოში მზისა და წვიმის მეტს არავის შეეძლო გავლა ქრივის უნებურად. აქაც ზუსტად იგი ისევე როგორც კომბლემ დაიცვა თავისი ცხრები და ვერავინ ბედავდა მის საკუთრებას შეხებოდა, ასევე ოთარან თქრივმა დაიცვა თავისი საკუთრება, ალბათ გახსოვს ის პერიპეტია, რომელზეც ჩვენ ვილაპარაკებთ, დაიცვა თავისი საკუთრება და აიძულა მთელი დანარჩენი საზოგადოება, რომ პატივი ეცათ მისთვის. ეს მნიშვნელოვანი პარალელი, რომელიც ამ ზღაპარსა და ილია ჭავჭავაძის ნაწარმოებს შორის არის, გახდა, ასე ვთქვათ, ჩემი მოტივატორი, რომ გამეკეთებია გადაცემა ამ თემაზე და როდესაც სიღრმეებში ჩავედი, ასე კიდე წავიკითხე, შევადარე, აღმოვაჩინე, რომ ძალიან ბევრი საერთოა ამ ორ გმირს შორის. და ამ საერთოზე ვილაპარაკებ ჩემს სტუმრებთან ერთად, ჩემი სტუმრები არიან ბატონი გია ჯანდიერი და ბატონი გიორგი ჭაუჭიძე. მოგესალმებით. გამარჯობა, მადლობა მადრუნდა. ხო. იმედია საინტერესო საუბარი იქნება მაყურებლისთვის საინტერესო. ჩვენ შეგვიძლია ახლა დავიწყოთ, არ ვიცი, რომელსაც გინდათ. დაიწყოთ, გია დაიწყე. ნუ თავიდან გავაკეთოთ მოკლე, ასე ვთქვათ, შესავალი და მერე ერთმანეთში დიალოგის საუბრის სახით. ხო, ახლა როცა ამ ზღაპარს ბავშვობაში ვისმენით ალბათ ჩემი თაობის ხალხს ეს საკითხი საერთოდ არ ახსენდებოდა მაშინ, რომ საკუთრებაზე არის საუბარი, არამედ როგორც რაღაც სათაგვადასავლო ეპიზოდი ისე განვიხილავდით რაღაც ამას. იმიტომაც გვიყვებოდნენ, თქვათ, ზღაპრად და იმიტომაც გვიყვებოდნენ, რომ კარგად ზუსტად ეგ არის. ზღაპარში, აი ადრეც გავარჩიეთ ჩვენ პრინციპში მეხუთე გადაცემაში ყველაზე კარგად ჩანდა, როცა ფსიქოლოგი ყავდა მოწვეული, რომ როდესაც შენ ასეთ ეს არის შეფუთვა, რაღაცა შეფუთვა და როცა ამით გადასცემ ინფორმაციას, შეიძლება სიღრმისეული გააზრება არ მოხდეს, მაგრამ ისინი მაინც გადადის და მასში რჩება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ბევრს თუ მოისმენ, რაღაცა თავში შენს აზროვნებაში იბეჭდება, რომ ეს არის სწორი მოდელი, რომ საკუთრება არის მნიშვნელოვანი და ის უნდა იყოს დაცული. ეს ალბათ, მაგრამ ახლა ჩემ ბავშვობაში ეგეთი რაღაცა ძალიან სუსტი იყო, ყოველ შემთხვევაში დასუსტებული იყო და არა უბრალოდ სუსტი იყო, დასუსტებული იყო, იმიტომ რომ რაც უფრო ნაკლებია კერძო საკუთრება, მით უფრო სუსტდება კერძო საკუთრებითი აზროვნება. თუ არ იქნება კერძო საკუთრება საერთოდ, მაშინ ეს აზროვნება კი არ დაიკარგება ზოგადად, მაგრამ მას არ ექნება გამოცდილება იმდენად საკმარისი, რომ ყველა ხვდებოდეს რა არის სწორი და რა არ არის სწორი. მე მაგალითად, როცა მოთარავანდ ქრივს ბოლო ხანებში ჩაუფიქრდი, უფრო ეს დავინახე, რომ ამას მოქმედება ჭირდება, რომ ამას მიაღწიო ასეთ მდგომარეობას, რომ დაცულობა იყოს აღქმული ნორმად და არა რაღაც ექსტრაორდინალურ შემთხვევად. ახლა ჩვენს ბავშვობაში ეს უფრო ექსტრაორდინალურად ჩანდა, რომ კომბლემ კომბალი გადმოიღო და სდრუზა და სდრუზა. და არა ის, რომ ხო ეს ჩვეულებრივი მოდელია. თუმცა მე მაგალითად ჩვენც ვნახეთ ეს ახალ ზელანდიაში ერთად, როდესაც მოგზაურობდით, რომ იქ ეს მოდელი ძალიან მკაფიოდ და მკაცრად მუშაობს, რომ სვის საკუთრებაში, სვის მიწაზე თუ შეხვალ, მკაცრად დაიჯები. ან პოლიციას გამოიძახებენ და დაგჭიან, ან შეიძლება უფრო სწრაფი ზომების განახორციელონ შენ წინააღმდეგ. იქ კახეთშიც ვნახეთ, ფიზიკური ზომები. იმას რო ვესტუმრეთ, ჭვრიტიძის. კი, ესეც იყო, ის უფრო ალბათ იმას გვიჩვენებდა, როგორი უნდა იყოს სამყარო, ეს კახური ვერსია, მაგრამ იქ რაც ნახეთ და მე ეს არაერთხელ მინახავს ამერიკის შეერთებულ შტატებში და ეს ბევრ ამერიკულ ფილმშიც ჩანს, რომ ყველა ადამიანს სადღაც სტეპებში, სადაც მეორე მეზობელი 20 კილომეტრში ცხოვრობს, იარაღი აქვს სახლში და მას მიაჩნია, რომ თავის ტერიტორია უნდა დაიცვას და არავის არ უნდა გაუჩნდეს ალტერნატიული აზრი, როგორ. მე უფრო ადრე მქონდა ესეთ შემთხვევა, გამიგრძელა ეს, მაგრამ ერთხელ ვიყავი შვედეთში და კატერით მიმოგზაურეთ, მე და ჩემმა მასპინძელმა კუნძულზე მივედით. ერთ-ერთ კუნძულზე კატერით მივედით და მე რომ მოვდიოდით, მე ვკითხე, ეს 30 წლის წინ ხდებოდა დაახლოებით. მე ვკითხე, რომ ამ კუნძულს პატრონი არ ყავს მეთქი, ჩვენ რო აქ მოვედით და დრო გავატარეთ, რაღაცები შევჭამეთ, დავლიეთ და მერე წავედით, მას არ აქვს მეთქი უფლება, რომ ჩვენ დაგვაჯარიმოს ამაზე, რომ მის ტერიტორიაზე შევედით. მაშინ მითხრა უცნაური პასუხი, რომ ეს კი არის კერძო საკუთრება, მაგრამ მას არ აქვს უფლება, რომ შეზღუდოს სხვა ადამიანები, რომ შევიდნენ და გამოიყენონ. კანონიერად გამოიყენონ, ანუ არ დაანაგვიან და ასე შემდეგ. თუმცა შემდგომში 20 წლის შემდეგ, როდესაც ვიკითხე თუ მეტი 25 წლის მერე მითხრეს, რომ შვედეთში ეს კანონი გაუქმდა და ეხლა იქაც იგივე კანონი მოქმედებს, რაც ამერიკაში, რომ უფლება არ გაქვს იმ პატარა კუნძულზე შეხვიდე საკუთრის ნებართვის გარეშე. ეს იმიტომ მოვიყვანე, რომ ეს ზუსტად ეს აზროვნება ჩვენ რა თქმა უნდა გქონდა 100 წლის წინ და მე ნელ-ნელა, როდესაც კერძო საკუთრება გააუქმეს და ჩამოართვეს კერძო საკუთრება, რა თქმა უნდა ამან დაკარგა თავისი მნიშვნელობა. კერძო საკუთრებითმა ინსტინქტებმა არ დაკარგა თავისი მნიშვნელობა, მაგრამ აი ეს გამოცდილება, როდესაც იკარგება, მერე ეს ნაწილი სუსტდება, ასე ვთქვათ. მე ამაზე სწორედ დავწერე სტატია, უცხოეთში გამოქვეყნდა ილია ჭავჭავაძის ამ ნაწარმოებზე, ვთქვი, რომ ჩემს ბავშვობაში ოთარად ქრივ სხვანაირად მასწავლიდნენ და სხვანაირად დავინახე იმის მე, რაც მე უფრო კარგად. ნუ იქ კლასობრივი ინტერესის გამოხატულებად უნდათ მოესაღებინათ, მაგრამ პრინციპში ილიას უფრო ჩატეხილი ხედის ამბავი აწუხებდა, ვიდრე კლასობრივი დაპირისპირება. ხო, მე მგონია რომ ჩატეხილხიძე მეტად კიდევ უფრო ის აწუხებდა, რომ როგორ უნდა შექმნილიყო ნორმალური კერძო საკუთრებაზე ჩამოყალიბებული საზოგადოება საქართველოში. ეხლა აქ რო შორს წავიდე, მე არ შემიძლია, იმიტომ რომ არ შემისწავლი ეს კარგად, მაგრამ მე მგონია რომ რუსეთის იმპერიამდე კერძო საკუთრებითი ურთიერთობები კარგად მიდიოდა საქართველოში. მე რუსეთის იმპერიაში რო შევედით, ჩვენ უკან დაუბრუნდით, იმიტომ რომ პატრონყმური ურთიერთობები აქ ბევრად განვითარებული იყო ვიდრე რუსეთში და იქ კიდევ უკან დაუბრუნდით, ესე მგონია. როგორც ერთმა სტუმარმა თქვა, მოხდა რეფეოდალიზაცია რუსეთის შემდგომ. ხო, აი მაგას ვამბობ ზუსტად. მძიმე ვითარება შეიქმნა. ხო, და შემდგომში როდესაც წმები გაათავისუფლეს, ჩვენთან უფრო სწრაფად წავიდა პროცესი, იმიტომ რომ ჩვენთან არ იყო ეს ილია ჭავჭავაძის წერილებიდან ვიცით, სხვა თუ არაფერი, რომ იქ შეინარჩუნეს მიწაზე კომუნალური საკუთრება, სოფლის საკუთრება და საქართველოში ეს კი იყო რაღაცა, ვთქვათ, ინციდენტები, მაგრამ უფრო ინციდენტები იყო და კერძო საკუთრებაში გადასვლა დაიწყო სწრაფად მიწამ და ამან დააჩქარა პროცესები, არა განვითარების პროცესები განსაკუთრებით, მაგრამ დააჩქარა კერძო საკუთრებითი ეთიკის განვითარება და კერძო საკუთრებითი აზროვნება დააჩქარა ამან საქართველოში. მე ეს არის ჩემი ხედვა, მე ეს არ შემისწავლია სპეციალურად რაღაც, მაგრამ მე გამოთქვი ეს ვარაუდი, რომ ეს იყო, მაგრამ ილია ჭავჭავაძეს ოთარ მხრივში უნდოდა სწორედ ამისი ხაზგასმა, რომ კერძო საკუთრება ეს არ არის მარტო ის ლამაზი რაღაცა აბრა, რომ ეს ჩემია და მორჩა, არამედ იმას მერე დაცვა უნდა და მე თუ მკითხავ, მე ვფიქრობ, რომ ეს ნაწარმოები ერთადერთი ფრაზისთვის დაწერა, ეს არის რკინის ქალამას ჩავიცვამ და ჩემს სამართალს მივახცევ. და ნაწარმოებშიც წერია, რომ 10 თუმანი თუ 10 მანეთი დაუჯდა, რაც იმ დროისთვის 10 მანეთი იყო. ეხლა რომ გადავიანგარიშოთ, 10 მანეთი იყო დაახლოებით 8 გრამი ოქრო, მაშინდელი 10 მანეთი. თუმან თუ იყო მით უარეს 800 ლარი გამოდის, ხო? 800 დოლარი გამოდის, ხო, თვალამდელი. 800 900 დოლარი ჩვენერად გამოდის უკვე. გუშინ 4600 დოლარზე ავიდა ერთი უნცია ოქროს ფასი და ანუ უკვე შეიძლება 1000 დოლარიც არის. ნუ ეს ნიშნავს, რომ აქ იდგა საკითხი ასე, რომ მიღის ერთი ქათმისთვის ამდენი სიარული, ეს ხო ძვირი მიჯდება. მაგრამ მან ჩათვალა, რომ კი ეს ძვირი დამიჯდება, მაგრამ მე გადავალ ახალ მდგომარეობაში, როცა ყველას ეცოდინება, რომ არავის არაფერი შერჩება და სამართალს მივახცევ აუცილებლად, რაც არ უნდა ძვირი დამიჯდეს. ისევე როგორც კომბლემ მიაღწია იმას, რომ მის საკუთრებას აღარავინ ეხებოდა, ოთარა ანთქვიმაც მიაღწია იმას, და ეს არის მთავარი აზრი, რომ მის საკუთრებაში არავინ აღარ ბედავდა შეჭრას. კი. როგორი ის წარმოყოფილი? ამ ორივე შემთხვევაში შეიძლება ეს უფრო ძველი არის, ვთქვათ, კომბლეს შემთხვევა და ოთარანთქვრივი უფრო მოგვიანებით არის და ამათ შორის განსხვავება ის არის, რომ კომბლეს შემთხვევაში ალბათ სასამართლო არ არსებობდა, სადაც მიხვიდოდი და ერთხელ რომ მიაღწევდი სამართალს, მერე ეს დადგებოდა ესა, არამედ მან მიაღწია სამართალს თავისი მცდელობით. კი, ნუ კომბლე ახლა უფრო ალეგორიულია და იქ შეიძლება ცოტა სხვანაირად გაიგო. კომბალი არის იარაღი, რომელიც შეიძლება იყოს ფიზიკური იარაღი და შეიძლება იურიდიული იარაღი იყოს, ან რაღაცა. ამ შემთხვევაში, ოთარანთქვრივის შემთხვევაში სასამართლო მიიღო ეს გადაწყვეტილება, რაც იყო ყველასთვის სიგნალი, რომ ამის შემდეგ ეს დადგინდა, რომ უკანონობა არის და ის, ვინც ამ უკანონობას ჩაიდენს, მიიღებს შესაბამის ზიანს თუ ზარალს, ამიტომ არ გიღის ამის გაკეთება. ხო, ამ მდგომარეობაში გადადიხარ, როდესაც სასამართლო ნორმალური ხდება, ხო? ეს კიდევ სხვა საკითხია. კიდე ერთ რამეს გავუსვამდი, აი ეს ორივე შემთხვევა ხო, ეს ორივე ამბობს ჩემი აზრით იმას, რომ შენ არ უნდა გეგონოს, რომ შენს ნაცვლად სხვა გააკეთებს ამ სამართლის მიღწევას, სხვა გააკეთებს. ანუ მე იმ ნაწარმოებში რაც მინდოდა მეთქვა ჩემს მასში წერილში, რომელიც უცხოეთში გამოქვეყნდა, ვამბობდი, რომ სამართალი ვერ იქნება უფასო სადილი, ანუ უფასო ვერ იქნება. შენ თვითონ უნდა გაიღო წვლილი იმაში, რომ სამართალი შეიქმნას და შემდგომში დახვდება როგორც უკვე გამზადებული თქვათ სიკეთე. და არა ის, რომ შენ იჯდე სახლში ტელევიზორში უყურო და გეგონოს, რომ სხვები გაწევენ შრომას და სამართალი შეიქმნება და შენ კიდე უბრალოდ ისარგებლებ. ანუ სხვის ხარჯზე ამის მიღწევა არ მოყვება კაი შედეგები და ეს არის მთელი ისტორია ალბათ, როდესაც ჩვენ ვამბობთ რატომ მოგწონს დასავლეთი, ძირითადად ეს მოგწონს, რომ ამათ მიაღწიეს თავის ხარჯზე ამას, რომ უამრავი ძალისხმევა გაწია მრავალი საუკუნის განმავლობაში ინგლისმა თუ ევროპამ იმაში, რომ მიღწეულიყო ამ მდგომარეობისთვის. ევროპა შეიძლება მე ვაკრიტიკებდი სხვადასხვა მიმართულებით მაგალითად, მაგრამ მეორე მხრივ ერთი ფაქტია, რომ აი თქვათ, როდესაც სამართლის საკითხი დგას, იქ ძალიან მაღალ დონეზე არის მიღწეული კერძო საკუთრების დაცულობა და სასამართლოს დამოუკიდებლობა და მიუკერძოებლობა და რაღაცა, რომელიც მიღწეული იყო არა მუშტების ბრახუნით და პოლიტიკოსების თქვათ გაბრაზებით, არამედ იმით, რომ ადამიანებმა თვითონაც წვლილი გაიღეს, რომ სამართლიანობა თუ გინდა, მეც უნდა მივიღო ამაში მონაწილეობა და მეც არ დაუშვა ჩემ გვერდით უსამართლობა. უსამართლობა არ უნდა დაუშვა არა მარტო შენ თავზე, არამედ სხვის შემთხვევაშიც კი, რაზეც ასევე აქვს ილია ჭავჭავაძეს ფრაზა, რომ დაიცვა კიდე იცისო. როცა ამბობს, რომ როდესაც სხვის საკუთრება უნდა აღიარო და უნდა სხვისი უფლება უნდა აღიარო და შენ ვალდებული ხარ დაიცვა კიდეც ის. ზუსტი ის აღარ მახსოვს ახლა, მაგრამ დაახლოებით ესეთი აზრი აქვს. ხო, ანუ აი იცის დავიწყეთ ეს გადაცემა ერთი ის აკლდა ჩემი აზრით, რომ ადამიანებს როდესაც მათ კერძო საკუთრება აქვთ მიდრეკილება, რომ ითანამშრომლონ. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მშვიდობიანი თანაარსებობის ფორმას პოულობს. რატომ? იმიტომ კი არ გენიოსები ხდებიან მეორე დღიდან, არამედ იმიტომ, რომ დღეების თუ კვირეების თუ თვეების თუ წლების მანძილზე გამოცდილებას იღებენ, რომ თუ არ ითანამშრომლებ სხვებთან და მათ შეურაცხყოფას მიაყენებ და მათ თქვათ ზიანს მიაყენებ, ამითი წინ ვერ წახვალ. ნუ შენც უფრო დაუცველი ხდები. შენ თვითონაც ასე მოგექცევიან და ამიტომ არ გიღის და ამიტომ მე ხვდები, რომ ასე ქცევას აზრი არ აქვს და პრაქტიკულად ხვდები, რომ ამის შემდეგ შენთვისაც უკეთესია, რომ წესიერად მოიქცე. და ასე ყალიბდება საზოგადოება. ხო, აი მე ვფიქრობ, რომ ასე მოხდა იმ დასავლურ სამყაროში, რომელსაც ჩვენ ვთქვათ მიველტვით ამის გამო, რომ იქ ეს გაიარეს და ჩვენც გვინდა, რომ ეს შეიძლება უფრო მსუბუქად გავიაროთ, მაგრამ როგორც ჩანს არ გამოდის ეს მსუბუქად გავლა. ხო, ნახოთ. ძალიან ბევრი ქვესაკითხი წარმოიჭრა ახლა აქ და თითოეულზე შეიძლებოდა ესა, მაგრამ მე მგონი დროა, რომ გიორგისაც მოусმინოთ და მერე უფრო საინტერესო კითხვით. მადლობა აქ ამ თემაზე მოწვევისთვისაც ბატონ ნოდარ. სხვა შორის თავიდან მეც გამიჩნდა ეს ცოტა ახლო პერსონაჟები მაინც შეგერჩიათ მეთქი, მაგრამ მე ის რაღაცა ხაზი ნამდვილად იკითხება, ასე ვთქვათ, აქ და ის ზოგადადაც ასეთი კავშირის დაჭერა ნებისმიერ ორ პერსონაჟს შორის შეიძლება, რაც არ უნდა წარმოუდგენელი მოგვეჩვენოს ხოლმე. ჩემთვის ეს კომბლე, როგორც აი ბავშვობიდან ყველას გვახსოვს წესით, მაგრამ ასევე როგორც მასწავლებლისთვის, როგორც აი წიგნიერების თვალსაზრისით თუ შევხედავ, არის ერთ-ერთი ბრწყინვალე საბავშვო ტექსტი. შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე ადრეული ტექსტია ქართულ ზღაპრებში, გულისხმობ იმას, რომ ყველაზე მცირე 3 წლამდე ასაკში ბავშვი უკვე უსმენს ამ ტექსტს და მიხვება თხრობას, ხო? განსხვავებით სხვა ზღაპრებისგან, რომელსაც ცოტა უფრო მეტი თუნდაც ასაკი სჭირდება. რაღაც აბსტრაქციაც არის ხოლმე, მაგრამ ხო, რასაკვირველი. ჩემი გამოცდილებით ყოველ შემთხვევაში ასე შემიძლია ვთქვა და ამავდროულად არა მხოლოდ საბავშვო აზრებიც არის ჩადებული და რაზეც ვსაუბრობთ ჩვენ პრინციპში ახლა. რამდენიმე რაკურსით თუ ხედვით შეიძლება ეს ზღაპარი წავიკითხოთ. უკვე არა მხოლოდ ცხადია არა როგორც ბავშვა, მაგრამ აი დღეს ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე ხაზი გავუსვეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბავშვი შეიძლება არსობრივად ვერ ხვდება, იმის გამო რომ კარგად არის შეფუთული და ზღაპრად ჩამოყალიბებული, ის მასში რჩება და მერე თავისთავად რაღაც. კი ბატონო, და მოდი ბავშვების, აი 3 წლის ბავშვის, 4 წლის ბავშვის თვალით გავყვეთ ერთი წუთი ამას და მე ვფიქრობ, რომ ბავშვისთვის მთავარი, ასე ვთქვათ, მოძრავი პერსონაჟები, ვისაც თვალს ადევნებს და ვისაც გულშემატკივრობს, ასე ვთქვათ, ხო, და რის გამოც არის ჩართული ბავშვი ამ ზღაპრის მოსმენაში, ეს ცხრებია, ხო, ეს ცხრები, რომლებსაც რაღაც განსაცდელი შეექმნებათ, რაღაც ხიფათი და შემდეგ ბავშვებიც გულშემატკივრობენ, როგორ მოვა პატრონი, კომბლე და აბა მოახერხებს თუ არა მათ გადარჩენას. ეს ბავშვური წაკითხვა, რომელიც სრულიად ბუნებრივია და ზედაპირზე დევს. სულ მიკვირდა ხოლმე კაცო ხორცით უკბილებზე ქონდა როგორ გამოიყვანა. კი ბატონო. ბავშვობაში მახსოვს ეგ. ესეც არის. ხო, მაგრამ ამას ეგთან უნდა იყოს, რომ რაღაცა ის გაჩნდეს. ხო და იმდენად ჩვენ ვართ ცხრების მხარეზე, რომ ამას უყურებთ ჩვენ ბავშვები და გვიხარია, რომ ესე იგი ამოუყვანა. ასეთი გაგების დონეზე სამწუხაროდ ჩვენ უკვე მოზრდილობაშიც, დიდობაშიც ვრჩებით ხოლმე და ეს ზღაპარი ერთგვარ მავნებლურ ზეგავლენას ახდენს ჩვენ საზოგადოებაში საბოლოო ჯამში, რომ ესე იგი წარმოგვიდგენია, რომ რაღაც განსაცდელის შემთხვევაში მოვა ვიღაც კომბლე, რომელიც ჩვენ დაგვეხმარება და რაღაც ესე იგი ჩვენთვის სასურველ შედეგს დააყენებს და როგორც წესი ეს კომბლე ვინ არის ხოლმე მერე და ვისე გვაქვს ეს როლი მინიჭებული ჩვენ საზოგადოებაში, სამწუხაროდ რომ ძალიან მე მგონია უბრალოდ თავი ცხრად არ უნდა ჩათვალო არც ერთ ვარიანტში. ხო, არის ცხრად ჩათვლა კიდე სხვა რამეა. მე მინდა რომ ცხრადაც ჩავთვალოთ თავი და მერე ცოტა გვიან გეტყვით მაგას. ხო და რომ დავამთავრო, რომ სამწუხაროდ მე მგონი არაფერს საკამათოს არ ვამბობ, ჩვენს საზოგადოებაში როდესაც გავიხედავთ, ადამიანებს შეექმნებათ რაღაც ხიფათი, იქნებ ეს მგლისგან თუ წვიმისგან თუ ნებისმიერი ხიფათი, იხედებიან კომბლესკენ, ანუ მთავრობისკენ თუ ვიღაც წარმომადგენლებისკენ, რომელიც უნდა მოვიდეს კომბლით და ჩვენ ეს პრობლემა მოგვიგვაროს. მოკლედ, ჩვენ თუ დავრჩებით და გარკვეულწილად დარჩენილები ვართ იმ ბავშვურ აღქმებში, აი ასეთი თუ შეიძლება მავნე ზეგავლენის მოხდენას ახერხებს მოკლედ ეს ბრწყინვალე ზღაპარი ჩვენს. უარყოფითი გაგება შეიძლება კომბლესი როგორც ხელისუფლის. ხო რა, ანუ მე ვგულისხმობ ამ ზღაპრის იმ ქვეტექსტზე თუ იმ არაცნობიერ დანალექსზე, რომელსაც ის სტოვებს ადამიანებში. და სრულიად მოზრდილ ადამიანებში. ახლა ის მაგალითად რაღაცა რომ წარმოვიდგინოთ ასეთ სიტუაცია რაღაც ხიფათის შემთხვევაში, ბუნებრივად არ რაღაც შთაგონებით ადამიანებს უჩნდებათ ხოლმე ბრაზი, რომ რას აკეთებს მთავრობა, რატომ დამემართა ეს, ან თუ დამემართა და სად არის ეს, ხო, ამას ხო ხედავთ ჩვენ ყოველ ნაბიჯზე, ხო? და ეს არის ახლა რა თქმა უნდა ამას კომპლექს ვერ დავაბრალებთ ჩვენ იმ კიდევ ვიმეორებთ იმ ბრწყინვალე ზღაპარს, მაგრამ რაღაც თუ დავრჩებით იმ 4-5 წლის ასაკის ბავშვის ასე ვთქვათ აზროვნებაში და მეტ ინტერპრეტირებას ვერ მოახერხებთ, ამ კომპლექსი ზოგადად საერთოდ სხვადასხვა ტექსტის თუ ცხოვრებისეული გამოცდილებიც და ასე შემდეგ, აი ასეთ დიდხანს ვიქნებით კიდევ ასე. მეორე წაკითხვას რაც შეეხება თქვათ კომბლეები. ახლა წარმოვიდგინოთ, რომ კომბლეს პერსპექტივიდან გადავხედოთ ამ ამბავს. ხო, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი როგორც აღნიშნა ბატონმა გიამაც, რომ ერთ-ერთი მთავარი მესიჯი ამ ზღაპრიდან უნდა იყოს ის, რომ ადამიანს აქვს საკუთრება და ის უნდა დაიცვას, მას სჭირდება დაცვა, ენერგია უნდა იმუშაოს, ყოველდღე კომბალი უნდა თალოს, ხო, ამას და საჭიროების დროს, როდესაც დადგება ეს, გამოიყენოს, წავიდეს, ეძებოს და ასე შემდეგ, რაღაც მოლაპარაკებები აწარმოოს. ფართედ გაგებაც შეიძლება ამისი და თუ დრო იქნა, მე მაგას. ნახეთ, ესე იგი ეს კომბლეს რაკურსით რომ წავიყვანოთ, ხო, რომ ჩვენ და აქედან გასაგებია ეს კარგი რაღაც ჭკუის დარიგება გამოდის, ხო, ადამიანებისთვის, გულისხმობ დღევანდელი ჩვენი ზრდასრული საზოგადოების. პირდაპირ გეუბნება, უნდა შეგეძლოს შენი საკუთრების დაცვა. კი ბატონო, თუმცა ამის აღქმა და ამის გაგება იგივე ბავშვობის ასაკშივე ხდება, ხო? არ ვამბობ მაინც და მაინც იმას, რომ უნდა გავიზარდოთ, რომ ეს წაკითხვა შევძლოთ ამ ზღაპრის ჩვენ კომბლესი. მაგრამ მინდა ჩვენ ცხრების ხედვის კუთხით ვნახოთ ახლა ეს ზღაპარი, რომელიც არ არის სხვათა შორის ვთქვათ ხელწამოსაკრავი წაკითხვა ეს, რომ ხო, თუ ჩვენ თავს წარმოვიდგენთ ცხრებად, მაშინ შეიძლება დავინახოთ, რომ კომბლე და მგელი არიან თანამზრახველები სინამდვილეში, ჩვენ წინააღმდეგ. ჩვენ რაც არ უნდა იქ ზღაპრის ბოლოს ეწეროს, რომ დიდხანს და ბედნიერად ყოველდღე მივხვდი რატო არიან თანამზრახველები. ანუ ნახეთ, ბალახობდნენ დიდხანს და გემრიელადო ზღაპარში რაც არ უნდა ეწეროს, ცხვარი არის უკვე რამდენი ათასი წელია ადამიანის მოშინაურებული ცხოველი, რომელიც საბოლოო ჯამში ჯერ უნდა პარსოს კარგად, კრიჭოს მატყლისთვის, ტანსაცმლის შემდეგ ხორცად უნდა შეჭამოს. ეს არის ცხვრის დანიშნულება. ცხრისთვისაც ჩვენ რო ცხრები ვიყოთ ახლა. რა მნიშვნელობა აქვს ჯერ გვპარსავენ და მერე შეგვჭამენ თუ პირდაპირ შეგვჭამენ. ანუ ამ გაგებით ჩვენ თუ წარმოვიდგენთ ცხრებმა თანამზრახველები კი არ გამოდიან, ერთი და იგივე გამკეთებული. გარკვეულწილად და შეიძლება ეგ ძალიან შეთქმულების თეორია გამოვა ახლა რომ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე არ გამოვრიცხავ რაღაც სცენასაც, როდესაც კომბლე და მგელი რაღაცას კონკურენტები არიან ცხრების შეჭმაში. კონკურენტები არიან, მაგრამ ცხრებს, ანუ და შეიძლება ოლიგოპოლიას აყალიბებენ კიდე. კომბლეს რატომ სჭირდება მგელი? რომ ცხვარი დაარწმუნოს, რომ მის იქით გზა არ აქვს და მგელი შეჭამს. ამიტომ არიან მგელი არის კომბლეს კარგი მოკავშირე ამ შემთხვევაში, თორემ რომ მიდიან, რომ წავიდ, ნახეთ როგორები არიან, წავლენ დილით საბალახოდ, დაბრუნდებიან თავისით უკან. წავლენ. იმიტომ ბრუნდებიან, რომ ჩაგონებული აქვთ, რომ მგელი შეჭამთ მათ. ხო? ამიტომ რაღაცნაირად იძულებულები არიან. მოკლედ, ჩვენ თუ დავინახავთ საკუთარ თავს როგორც ცხვარს, უკვე მოზრდილმა ადამიანებმა ეს დასკვნა უნდა გავაკეთოთ, რომ დავინახოთ ჩვენ კომბლესა და მგლის ნამდვილი ზრახვები და წავიდეთ სხვა გზით, რომ მე არ მაწყობს მაგ გზით. ხო. კარგით. რაც შეეხება ახლა ოთარაან, ყოველ შემთხვევაში ხო შეიძლება მე ასე ინტერპრეტირება, ხომ შემიძლია. თუმცა მე სხვანაირად ვუყურებ, ცხვარი არ არის სუბიექტი, ცხვარი არის ობიექტი, საკუთრების ობიექტია, კომბლეა მხოლოდ აქ სუბიექტი და დანარჩენი საზოგადოება კიდე, რომელიც მის გარეთ არის. მე ასე ვხედავ. და ცხვრის ადგილზე შეიძლება ყოფილიყო მაგალითად ავტომობილი, რომელიც დღის განმავლობაში მიდის, ფულს აკეთებს, ტაქსაობს, ავტოპილოტია. და ვიღაცამ დაიჭირა დაშალა ნაწილევად. წავიდა კომბლე და დაიბრუნა თავისი ავტომობილი. კომბლე არა. და ხო არ წარმოვიდგენ თავს ავტომობილის ადგილზე. რადგან კომბლე ზღაპარია, ეს არ არის ალეგორიული ზღაპარი მაინც და მაინც, რომ რაღაცა ერთი საგანი ვიგულისხმოთ ერთი კონკრეტული საგნის უკან. ჩვენ შეგვიძლია, ანუ სიმბოლოა, კომბლეც, ცხვარიც და ასე შემდეგ. სიმბოლოა, სადაც შეგვიძლია ვიგულისხმოთ ნებისმიერი რამ, თუ კი ამას ჩვენ გავმართავთ ლოგიკურად. შესაბამისად, მე აი ერთ-ერთი წაკითხვა ამიტომ თქვი, ხო? სასწავლებელი ის ვარიანტიც არის, რა თქმა უნდა, რაც თქვი, კი. კი ბატონო, მე ახლა გული იმაზე მტკივა და ეს აი ამას იმიტომ ვლაპარაკობ, რომ მე დღევანდელ ჩვენს საზოგადოებას დიდწილად ასე ვუყურებ. აი ამ ცხოვრების საზოგადოებას, რომელიც ხშირ შემთხვევაში ვერ ხვდება ხოლმე, რომ მგელი და კომბლე თანამზრახველები არიან. ამიტომ მაწუხებს და ამიტომ მინდა, რომ აი ასეთი ინტერპრეტაციითაც წავიკითხოთ ეს ზღაპარი. და რაც შეეხება ახლა ოთარ ანთქვივის საზოგადოებას, უკვე მართლა ვთქვათ მოთხრობის ოთარ ანთქვის ვერ იმას მაგ ვარიანტში კი. არა, თუმცა ძლიერ ტრაგიკული პერსონაჟია, პიროვნება. თვითონ ეს უკვე რეალისტური მოთხრობა თუ შეიძლება ასე ითქვას, ხო, ილია ჭავჭავაძის. ჩემი აზრით, ჯერ ერთი ჩემთვის ძალიან საყვარელი ეს მოთხრობაც თვითონ. რაღაც სიყმაწვილის პერიოდს რომ უკავშირდება, როდესაც არა მხოლოდ წავიკითხე და ვისწავლე, არამედ აი მართლა რაღაც ჩემი მოსწავლეობის დროს უკვე ბოლო წლებში კარგად დავამუშავე, ასე ვთქვათ, ხო ხვდებით და თვითონ ილიას ფიგურა, ილიას ნაწარმოებები ასევე რაღაცნაირად არა მხოლოდ მწერალი და რაღაც ის ლიდერი, უბრალოდ აი ბავშვობის ასაკიდან როგორც ზღაპრები, ასევე მოდიოდა ეს ილია, იმიტომ რომ ჩემ ბებია იყო დიდი გულშემატკივარი თაყვანისმცემელი და აი ბავშვობის ამბები მახსოვს ილიაზე და ამიტომაც. მაგრამ არის ძლიერ ტრაგიკული პიროვნება. თვითონ ეს საზოგადოება ტრაგიკული იმიტომაც არის, რომ ის წესრიგი, რომელიც ჩვენ მოგწონს და რაზეც საუბრობდა ბატონი გია, რომ რაღაც მიაღწია, დაიცვა თავისი საკუთრება, რაღაც სამართლიანობა აღადგინა და ასე შემდეგ, მაინც არის ისეთ საზოგადოებაში, რომელშიც ცხოვრობს ის ოთარ ანთქვრივი. პირდაპირ შეიძლება ვთქვათ, ეს არის გაღრწნილი საზოგადოება, დემორალიზებული საზოგადოება, უბრალოდ რომ გავიხსენოთ მაგალითად, ესე იგი ქვრივი ქალი, თუ კი როდესაც მისი რიგი იყო წყლით მორწყვაზე თავისი ნათესები, თუ კი ის არ ავარდებოდა იქ და ჩხუბს არ დაიწყებდა, ხომ გესმით და შესაბამისად ჩვენ ამით კარგად ვხედავთ თუ რა საზოგადოებაა ეს. თავი რომ დავანებოთ ისტორიულ მოცემულობას და მართლაც ეს მე-19 საუკუნის რუსეთის იმპერიის ეს საქართველოს საზოგადოება ვერ დაიკვეხნის თავისი მორალით და ბოლო-ბოლო ილიას რაც დაემართა მერე მამის ერთ-ერთი მტკიცებულებაც არის ეს, ხო? და ანუ ტრაგიკულია როგორც თავისი პიროვნული და ასე ვთქვათ შვილის შეწირვითა და ანუ ამ თავისთავი პრინციპების შეიძლება ითქვას რაღაცნაირი არ ვიცი რამდენად მყარია ეს ყველაფერი, რასაც ის აკეთებს და რასაც ის იცავს. სხვა შორის დასაწყისში თქვენ რომ აღნიშნეთ, ასე იწყება არც თუ შემთხვევით ჩემი აზრით, ხო, ილია იწყებს ამ მოთხრობას, აი რამდენიმე ის ყავს ჩინოვნიკი, გზირი, იასაული, ბოქაულია თუ მამასახლისი და რაღაც ეს აი მაჯლაჯუნები, ხო, მაჯლაჯუნებივით არის დასაწყისშივე. არც თუ შემთხვევით, ხო, ეს სინამდვილეში ეს რუსეთის იმპერიის რაღაცა ეს პროვინციის სოფელია, ხო? ანუ მე მგონია ამით ილიას იმის თქმა უნდა, ბარემ ჩავამატებ, იმის თქმა უნდა, რომ სიმართლისთვის ბრძოლას ამ შემთხვევაშიც კი აქვს მნიშვნელობა და ამ შემთხვევაშიც ხო და ამ სიმართლის ბრძოლაზე ვამბობ, რომ რა არის ეს სიმართლის როგორ აღწევს, ასევე ტრაგიკულია ესეც. გუბერნატორამდე იარა და გუბერნატორმა მისცა უბოძა ეს სიმართლე, რომელიც ეს გუბერნატორი ხო ვიცით ვინც არის. აი ესეც არ არის შემთხვევით ჩადებული. საქართველო მაშინ არის ორი გუბერნია. ეს ასევე რუსეთის იმპერიის ორი გუბერნია არის და არ ვიცი, მე ღრმად მჯერა, რომ ილია ჩვენ ამას გვაჩვენებს, რომ აი ასეთი სიმართლე მიაღწია ამ ადამიანმა ამ გუბერნატორის ნაბოძე. გუბერნატორისთვის ეს წვრილმანი საქმე იმდენად შემაწუხებელი აღმოჩნდა, რომ იძულებული გახდა გადაეწყვიტა როგორღაც და რომ აღარ შეწუხებულიყო. კი ბატონო. ხო, ეს არის მაგრამ მე უბრალოდ ამ სოფელ წაბლიანის ტრაგიზმზე, ამ საზოგადოების ტრაგიზმზე ვამბობდი უბრალოდ, რომ აღარაფერი ვთქვათ იმ ეგრეთ წოდებულ ხიდ ჩატეხილობაზე, რომელიც მართლა მთელი საუკუნის განმავლობაში და რომელსაც დღევანდელი ტერმინოლოგიით ეს სინამდვილეში არის ჩვენი სენი, დღესაც მოუშორობელი სენი, პოლარიზაცია, რასაც ჩვენ ვუწოდებთ და რაზეც გვეუბნებიან აი იგივე დასავლელი მეგობრები და პარტნიორები, რასაც ერთ-ერთი პირველი რეკომენდაცია იყო. რასაკვირველია, მარტო ჩვენთანაც არ არის, მაგრამ აი მანამ სანამ საზოგადოება ჩამოყალიბდება, რაღაცა წესებზე შეთანხმდება. აი როგორც შეთანხმდნენ ევროპელი საზოგადოებები, ხო? ვიცი, იქნება ეს დანიური თუ გერმანული თუ ასე შემდეგ, ხო? ანუ საზოგადოების ერთი ნახევარი, როდესაც მეორე ნახევარს მტრად აცხადებს, ხომ შეუძლებელია რაღაცა წესებზე, საერთო წესებზე რომ ჩამოყალიბდეს, ანუ საზოგადოების შედგომა ხო შეუძლებელი გამოდის ამ შემთხვევაში და ამიტომ არის კიდეც მაშინდელი და რა ვიცი, აი დღევანდლამდე მოყოლებული ჩვენ გვაქვს ეს პრობლემა. ვარაუდობდი, რომ აქამდეც მივიდოდა ჩვენი საუბარი ხიდჩატეხილობას რო ვახსენებდით, იმიტომ რომ დღევანდელი დღესაც ზუსტად ისეთივენაირად გვაქვს პრობლემა ხიდჩატეხილობის, ზუსტად ისეთი შეიცვალა, ასე ვთქვათ, მხარეები მეტნაკლებად, მაგრამ ხიდჩატეხილობა ისევე ძალიან სერიოზულია, იმიტომ რომ ერთმანეთის არათუ მოსმენა და გაგება, არამედ დანახვაც არ უნდათ, როგორც კი რაღაცას მიამსგავსებენ, მაშინვე ის ან უღალატი, ან გასაგდებიან და რუსეთში ან რა ვიცი რაღაც. ერთ სიტყვით წარმოუდგენელი რაღაცა, მაგრამ ეს ალბათ მერე ცალკე გადაცემის თემად შეიძლება განვიხილოთ. მე მგონია, რომ ოთარ ან თქრის თუნდაც მარტო ამ ერთ ნაწარმოებს ერთი გადაცემით და ორი გადაცემითაც ვერ ამოვწურავდა. მიუხედავად იმისა, რომ ყველა გადაცემაში ვეხები ილიას ასე თუ ისე, ალბათ ილიას ვერასოდეს ვერ ამოვწურავ, აგერ ფაქტია, რომ მარტო ესეც რამდენ რამის განხილვას მოითხოვს. მოდი ახლა უშუალოდ უკვე თემას დაუბრუნდეთ და მინდა ბატონ მაგიამ თქვას თავისი აზრი იმ ვერსიაზე, რაც თქვა, ასედაც შეიძლება ალბათ კომპლექს გაგება რა, როგორც გიორგი. მე ვფიქრობ, რომ ეს ასეთი საკითხები ზოგადად არ არის, ვთქვათ, ერთჯერადი რაღაცა, არამედ საზოგადოების ჩამოყალიბება, როგორც მოთანამშრომლე ადამიანების, ხდება საუკუნეების მანძილზე. რაც უფრო, ვთქვათ, მყარი ინსტიტუტები ჩნდება, მით უფრო მყარი არის. ახლა მათ შორის მე მაინც მინდა რომ დაუბრუნდე კერძო საკუთრების მნიშვნელობას ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ სწორედ კერძო საკუთრება არის, რომლის გარშემოც ხდება მეტი ურთიერთობები ადამიანების. იმ წერილში, რომელიც მე დავწერე და ამაზე საჯარო ლექციებზეც არაერთხელ ქართულად თუ არსებობს გამომიგზავნილი. არა, წერილი ინგლისურად არის, ქართულად არ დამიწერია. არ გაქართულად? ხო, ანუ იქ ვამბობდი ეგეთ რაღაცას, რომ საბჭოთა კავშირში რა მოხდა. გააუქმეს კერძო საკუთრება და ამითი გააუქმეს ადამიანებს შორის თანამშრომლობის მთავარი ვთქვათ, ხო, რატომ თანამშრომლობენ ადამიანები. ერთი არის კერძო საკუთრება, მეორე არის სიცოცხლე, აი როგორც ვთქვათ, წელს განსაკუთრებული წელია, ერთი ბევრი თვალსაზრისით ალბათ, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თვალსაზრისია, რომ 250 წლის თავი არის ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის. ნუ შეერთებული შტატები მაგ დროს არ ერქვა, ამერიკის დამოუკიდებლობის, ასე ვთქვათ და იმის ერთ-ერთი მთავარი ლოზუნგი იყო სიცოცხლე, თავისუფლება და ბედნიერებისადმი სწრაფვა. ხო და ამ სიცოცხლეს როცა ვეხებით, რა თქმა უნდა, ადამიანები იმის მერეც, რაც საკუთრება გააუქმეს, სიცოცხლესთან დაკავშირებით თანამშრომლობენ მაინც და ფიქრობდნენ, რომ ვინმე თუ ვინმეს მოკლავს, ეს ცუდია. მაგრამ მანამდე იყო კიდე ძალიან დიდი სათანამშრომლო სივრცე, ეს იყო კერძო საკუთრების სამყარო, სადაც მე სხვის საკუთრებას პატივს ვცემ, იმიტომ რომ ველოდები, რომ ისიც ჩემს საკუთრებას ცემს პატივს. და ამას ხვდები იმიტომ კი არა რომ უცებ ჭკვიანი გავხდი. არამედ იმიტომ რომ გამოცადე ეს ყველაფერი როგორც წამთქვი. იყო ასეთი ილიას აქ მოკლედ მიეტყვი ახლა გამახსენდა. ჩემი საკუთრება, ჩემი უფლება, ხოლო სხვისი საკუთრება ჩემი ვალდებულება. ხო, მოვალეობა. მოვალეობა. ხო, მოვალეობა. ძალიან აი მოვალეობა მაშინ ლამაზად აქვს ფორმულა ჩამოყალიბებული. სხვა შორის როცა მოვალეობას ამბობდა იმ დროს პასუხისმგებლობა სიტყვა და მოვალეობა ერთი და იგივეს ნიშნავდა ეტყობა მაგ პერიოდში იყო ერთი და იგივე არის. ხო. ხო, მე უფრო შორს წავედი და ახსენებ დევიდ ჰიუმს, რომელიც იყო შოტლანდიელი მორალისტი, ფილოსოფოსი, მორალური ფილოსოფოსი უფრო სწორად, რომელიც ეგეთ რაღაცას ამბობდა და ეს ფრაზა მე არ წამიკითხავს თვითონ დევიდ ჰიუმის ნაწარმოებში, უფრო სწორად მერე წავიკითხე ეს. არამედ ფრიდრიხ ჰაიეკი ახსენებდა თავის ნაწარმოებში გზა ბატონყმობისკენ. იქ ერთ-ერთი წამძღვარება აქვს ერთ-ერთ თავს ეს ფრაზა და ბევრჯერ დამაფიქრა ამან რატო უნდა ეთქვა ეს დევიდ ჰიუმს, რომელიც ამბობს ესეთ რამეს, რომ მორალის წესები არ არის ადამიანის აზროვნების შედეგი. თანამშრომლობის შედეგი. ხო, ანუ და შემდგომში ამ თავს ჰაიეკი უძღვნის იმას, რომ თანამშრომლობამ შექმნა ეს ადამიანების თანამშრომლობა შექმნა. აი ახლა ჩვენ ამას თუ შევხედავთ დევიდ ჰიუმმა რა თქვა მერე, იმან რა თქვა, იმან რა თქვა ეს ყველაფერი, ამის პარალელურად ილია ჭავჭავაძეც ამბობს იგივეს. მაგრამ რა ხდება სინამდვილეში და რატო ამბობს ამას? ჩემი აზრით იმიტომ ამბობს, რომ ცდილობს რომ მიეხმაროს, რომ ესეთი გახდეს ჩვენი საზოგადოებაც, სადაც მორალის წესები ყალიბდება კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით. და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ სხვა ნებისმიერ რაღაცები უფრო იშვიათი არის. ახლა ადამიანს არ კლავენ ყოველდღიურად, მაგრამ კერძო საკუთრებითი ურთიერთობები ყოველწამიერი არის. და ამ ურთიერთობებში ითქვიფება თუ დუღს თუ რაც კიდე დაარქვი და ნელ-ნელა ჩნდება ახალი წესები, რომელიც ეფუძნება იმას, რომ შენ თუ გინდა რომ შენს საკუთრებას პატივი სცენ, სხვის საკუთრებასაც უნდა სცე პატივი. ეს იყო რაც მოშალეს კომუნისტებმა მე შემდგომში. კომუნისტებმა გააუქმეს მოშალეს უბრალოდ ის კი არ თქვეს, რომ ეს ყველაფერი უკანონო არის ან რაღაც. ხო, რა თქმა უნდა, მათი კომუნისტური პარტიის მანიფესტი პირდაპირ ამას ლაპარაკობდა, მაგრამ უფრო უარეს იქნეს, რომ გააუქმეს კერძო საკუთრება და გააუქმეს არასწორი სიტყვა, გაანადგურეს ის ხალხი, ვისაც ეს წესები მოქონდა მათთან ერთად. ეს მათი მატარებელი ხალხი გაანადგურეს. მესაკუთრეები, ახალი გაჩენილი მესაკუთრეები, ელიტური რაღაცა ადამიანები, რომლებიც თავის ცხოვრებით მიხვდნენ, რომ კერძო საკუთრებითი უფლებების დაცვა, კონტრაქტის და სიტყვის შესრულება ყველაფერი რატომ იყო მნიშვნელოვანი და შემდგომში ერთის მხრივ გააუქმეს საკუთრება, რომლის გარშემოც ჩამოყალიბდა ეს ყველაფერი და გაანადგურეს ის ხალხი, ის ელიტური წარმომადგენლები, რომლებსაც ეს ცოდნა მოქონდათ და სხვებსაც არწმუნებდნენ, რომ ასეთი ქცევა არის სწორი და მომბაძეთ მე. ამას რო გააუქმებ, მე შეგრჩება ხელში საზოგადოება, რომელიც ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი სისულელეა, ეხლა აღარავის აინტერესებს მორალის წესები. და ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ შევესწარით ერთი პერიოდი იმას, რომ ეს მორალის წესები ჩამოყალიბებული იყო რაღაც მე-18 საუკუნის ბოლოსთვის ალბათ უკეთესად იყო ვიდრე როდესაც რუსეთის იმპერია შეუერთდით. მერე რუსეთის იმპერიის დროს გაუქმდა ის მონათლობელობა თუ ბატონყმობა და შემდგომში თავიდან დაიწყო ამან განვითარება ჩვენთან უფრო სწრაფად ვიდრე რუსეთში, ასე მგონია და ამ დროს მოდის რევოლუცია, რომელიც ამას ისევ თავიდან ანადგურებს და ახლა ჩვენ ისევ შევესწარით იმას, რომ თავიდან ვიწყებთ მორალური საზოგადოების ჩამოყალიბებას, რომლის გარეშეც ის დანარჩენი პოლიტიკა იქნება თუ ყველაფერი არ მუშაობს სწრაფად რა, ეს თუ არ მუშაობს, ის დანარჩენი არის მიმბაძველობით მარტო, რომ აი იქ ასეა და ამიტომ კაია და ჩვენით რომ ჩამოყალიბდეთ ამაში ხეს შეგვიწყობდა ის, რომ რაც შეიძლება მეტი კერძო საკუთრება ქონდეს და რაც შეიძლება მეტი ურთიერთობები გაჩნდეს და ნელ-ნელა ეს ყველაფერი შეავსებს და შექმნის ამ ახალ საზოგადოებას, რომელიც დაფუძნებული იქნება სწორედ კერძო საკუთრების დომინაციაზე, ვთქვათ. ეს არ არის სწრაფი რაღაცა, ვერ მოხდება ძალიან სწრაფად, მაგრამ ილია ჭავჭავაძეც ხვდებოდა, რომ სწრაფად ვერ მოხდებოდა, მაგრამ დაწერა ეს ნაწარმოები, რომელთაც ცდილობდა, რომ ეჩვენებინა, რომ ეს არის სწორი გზა და ჩვენ ალბათ უნდა გავაკეთოთ, ვინც მივხვდით ამას უკვე, რომ სწორი არის, რომ ეს არის მნიშვნელოვანი და თუ ამას არ მივაქცევთ ყურადღებას, ის თავისთავად იქიდან რაღაცები, ინსტიტუტები არ გაჩნდება. აი მაგალითად, კახა ბენდუქიძე ერთხელ ესწრებოდა 2006 წელს რაღაცა დისკუსიას, ალბათ იქ ვინც ესწრებოდა ყველას ახსოვს, რაც თქვა. მან თქვა, რომ სასამართლო, ნუ იქ ხალხი იყო ოპოზიციურად განწყობილი მაშინდელი ხელისუფლებისადმი და კახამ თქვა, რომ სასამართლო ვერ გაჩნდება საქართველოში მანამდე, სანამ ყველა არ დაინახავს, რომ ეს საჭიროება არსებობს. სანამ არ შევეშვებით სატელეფონო სამართალს მაგალითად, რომ დაურეკავ ვიღაცას და ის მოსამართლეს დაურეკავს და რაღაცა და ამითი გახვალ ფონს. და ეს მაშინაც დომინირებდა, ეხლა არ ვიცი რამდენად სერიოზული არის ეს ყველაფერი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენზე პირადად ყველა ადამიანზე არის დამოკიდებული, მაგრამ ეს ჩვენზე დამოკიდებულება რომ გამძლავრდეს და ფესვები გაიდგას, ამისთვის საჭიროა კერძო საკუთრების რაც შეიძლება მეტი განვითარება და მეტი ურთიერთობები, რომ დავინახოთ კერძო საკუთრებას პატივისცემას სხვის საკუთრების, რატომ აქვს ასეთი დიდი მნიშვნელობა და ამისი ჩემი აზრით სახელმწიფოს ხელშია იმის პრივატიზება საჭირო კიდე. რა თქმა უნდა, რაც მეტი მესაკუთრე გაჩნდება, მით უფრო მეტი იქნება თქვათ მოთხოვნას კარგ სასამართლოზე. ეს კარგი სასამართლოს არსებობა, ახლა როგორც არ უნდა თქვათ სხვა ფერებში მოეჩვენოთ ჩვენს მაგალითად იურისტებს, კარგი სასამართლო არ დგება იმისგან, რომ ვიღაცა გაბრაზდება და იტყვის, რომ ყველიდან კარგი სასამართლო უნდა ქონდეს. ეს არ მოხდება. მოხდება იმ შემთხვევაში, თუ მეტ ადამიანს გაუჩნდება სურვილი, რომ სასამართლო კარგი ქონდეს და ყველა ჩათვლის, რომ ეს ჩემი პირადი საკითხიც არის, არ არის ეს მხოლოდ იმათი პირადი საკითხი, ვინც ახლა დგას სასამართლოსთან და აპროტესტებს რაღაცას. უბრალოდ სურვილი არა, სერიოზული მოტივაცია, რომ რაღაცნაირად დაიხარჯოს კიდეც. ხო, ანუ შენამდე სანამ არ მოვა, მანამდე თუ არ გაგახსენდება ეს, რა თქმა უნდა, ის არ შეიცვლება ეს რა. და შენამდე რომ მოვა და მერე აღმოვაჩენ, რა თქმა უნდა, მერე ეს სწრაფად არ იცვლება ის ყველაფერი. და ვინც მერე ტელევიზორში რაღაცა სერიალის მსგავსად უყურებს იმას, რაღაც სეირია რაღაცა და აი იქ ვიღაცები შეიკრიბნენ, იყვირეს, იჩხუბეს რაღაცები და არაფერი არ შეიცვალა, ხო? ეს ასე ეს არ შეიცვლება. მაგრამ აქ ჩვენ მორალის კითხვა და რაღაცა თუნდაც ყოველდღიური შეგონებები გონია რომ არ უშველის ამას. მხოლოდ ეგ არ უშველის, ყოველ შემთხვევაში ეს არ ნიშნავს, რომ არ უნდა ვაკეთოთ ის, რასაც ამ წუთას ვაკეთებთ, მაგრამ უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ მესაკუთრეთა რაოდენობა გაიზარდოს და მათ ყოველდღიურად დაინახონ საჭიროება იმისი, რომ მორალური ქცევა არის საჭიროებიდან გამომდინარე. იგივე დევიდ ჰიუმს აქვს მორალზე ესე, რომელშიც წერია, რომ აი მაგალითად ქუჩაში რომ კასრი დევს, ღვინით სავსე, ლუდით სავსე, აღარ მახსოვს როგორ შეიძლება ვისკით სავსე. ხო, ეს ვიღაცის საკუთრებაა და ამიტომ რა თქმა უნდა მე უფლება არ მაქვს რომ ის ავიღო. და ეს უსამართლობა იქნება, რომ მე სხვისი საკუთრება ავიღო, მაგრამ ეხლა წარმოვიდგინოთ, რომ გემით მივცურათ სადღაც, გემი იღუპება და კასრი არსებობს ჩემ გვერდზე, სხვისი კასრია, მაგრამ თუ იმას არ ჩამოვეკონწიალები, ასე ვთქვათ, ვერ გადავრჩები. და ახლა იქ დავიწყო მე იმაზე ფიქრი, ეს უკანონოა თუ კანონიერია თუ უსამართლოა თუ სამართლიანია, ეს სისულელე გამოვა. აი ამას ხსნიდა 300 წლის წინ ეს მსმენელმა რო იცოდეს, დევიდ ჰიუმი 300 წლის წინ იყო შოტლანდიელი მორალური ფილოსოფოსი. ვისკი იქნებოდა აუცილებლად ახალ შოტლანდიელი იყო. ახალ შოტლანდიური, რა თქმა უნდა. ხო, ამიტომ მე მგონია რომ მე არ მგონია რომ ჩვენ რაღაცა არასწორი ხალხი ვართ. აბსოლუტურად პირიქით 100 წლის წინ ჩემი აზრით ბევრი საფუძველი მაქვს ამისთვის სათქმელად, რომ ქართული საზოგადოება საკმაოდ ჩამოყალიბებული იყო. საზოგადოება ჩამოყალიბებული იყო, იმიტომ კი არა რომ ვიღაცამ საზოგადოება დაგორქა, არამედ იმიტომ რომ თანამშრომლობა უკვე იყო, ასე ვთქვათ, მოდაში. რომ ადამიანები ფიქრობდნენ, რომ აი ის ვიღაცა კარგად იქცეოდა, მაგალითად ლეგენდები არსებობს, რომ აი თბილისელი სკოლის მასწავლებელი ასეთი და ასეთი იყო. აი სხვა შორს რო არ წავიდეთ, სხვადასხვა რაღაცაში ჩანს ეს, მაგრამ მაგალითად ჩანს ფილმში ვერისუბნის მელოდიები, რომ ვერ წარმოედგინათ, რომ აი სკანდალი ატყდა, რომ ვიღაცამ შეშა მოიპარა და სკანდალი ატყდა მთელ ერაზე, რომ ვიღაცამ შეშა მოიპარა, ეს როგორ მოხდა ეს ვიღაცამ შეშა მოიპარა? ვიღაცას შეშა მოუპარია. ხო, წარმოუდგენელი ფაქტი იყო, რომ ვიღაცამ ხორცი მოიპარა, ვიღაცამ რაღაცა. ისე ამის ფრაგმენტის ჩართვაც შეიძლება. ხო, ასე, კი, რა თქმა უნდა, და ასევე ამბობენ, რომ 20-იან წლებში იქნება თუ 30-იან წლებში თუ 40-იან წლებში, აი მასწავლებელი რო გაივლიდა ქალაქში, ყველა ძალიან დიდი პატივისცემით უყურებდა და ეს არის ჩემი აზრით იმისი გამოძახილი, რომ ზოგადად ვინც კი საქმეს წესიერად აკეთებდა, ყველა დიდი პატივისცემით უყურებდა ყველა იმ ადამიანს. და მასწავლებელი მაშინ იყო თითით საჩვენებელი პიროვნება, იმიტომ რომ მის სერვისი ძალიან მაღალი მოთხოვნა იყო ერთი და მეორე, რომ ის იყო ადამიანი, რომელიც სიტყვის ადამიანი იყო. როგორც ის დანარჩენი ყასაბი იყო თუ ვთქვათ მშენებელი იყო თუ რაღაცა, ყველა სიტყვის ხალხი იყო. და მასწავლებელი სიტყვის ადამიანი იყო, რომელიც მიდიოდა კლასში და ფულს რაშიც უხდიდნენ, იმ საქმეს აკეთებდა და აკეთებდა ხარისხიანად. ამიტომ ყველა ფიქრობდა, რომ აი ეს არის პატივსაცემი ადამიანი და არა კონკრეტულად მხოლოდ ის, რომ ის მასწავლებელი იყო, იმიტომ რომ ის ძალიან დაფასებული ადამიანი იყო მაშინ მასწავლებელი. და დაფასებული იმიტომაც იყო კიდევ დამატებით, რომ ის თავის საქმეს აკეთებდა იმის შესაბამისად, რამდენსაც უხდიდნენ. და ეხლა ეს რომ არ იყოს რაღაცა ილუზია, ხო, მაგალითად ილია ჭავჭავაძის ერთ-ერთ ნაწარმოებში აღმოვაჩინე, რომ რა ღირდა სწავლა გიმნაზიაში, 2700 მანეთი ღირდა. რომელიც მე რომ გადავთვალე, ამოვიდა 10,000-ობით ამერიკული დოლარი დღევანდელი. 10,000-ობით. ეხლა არ ვიტყვი სპეციალურად რამდენი გამოვა, ვიღაცამ შეიძლება თვითონაც იანგარიშოს, მაგრამ ვიტყვი მაგალითად იმას, რომ ეს იყო დაახლოებით 2 კილოზე მეტი ოქრო იყო. 2700 მანეთი იყო 2 კილოზე მეტი ოქრო. და რა ღირდა შესაბამისად განათლება მაშინ, ხო? ძალიან ძვირი იყო და ძვირს იმიტომ იხდიდნენ, რომ ის რასაც იყიდიდი, ის იყო ძალიან სერიოზული ხარისხის და მნიშვნელოვანი იყო. ამიტომაც იყო, რომ მასწავლებელს პატივს სცემდნენ მერე, რომ იმას ძალიან მაღალი ხელფასიც ჰქონდა და თავის საქმეს აკეთებდა პატიოსნად და ასრულებდა იმ დონეზე, რომელიც მოითხოვებოდა იმ ფასად, ხო? აი ეს თუ დავინახეთ უფრო დიდ ფართო თვალსაზრისით, ჩვენ მაგისკენ თუ რამე ხეს გვიშლის რომ წავიდეთ ასეთი საზოგადოებისთვის, ყველა ბარიერი უნდა გავაუქმოთ და დანარჩენს ეს კერძო საკუთრება თვითონ დაალაგებს ყველაფერს. კი, თუ კი ადამიანები ჩადგებიან იმ მდგომარეობაში, რომ ყველაფერს მოსაკუთრება დასაცავი, აუცილებლად მოუწევთ წასვლა თანამშრომლობას სხვანაირად ცხადია ვერ მოხერხდება, მაგრამ მეორე პრობლემა არის არა აქვთ ამის განსახორციელებლად. ის ბარიერები ყველაზე დიდი პრობლემაა და მათ შორის ერთი ბარიერია, სერიოზული ბარიერი ასევე თუ ადამიანთ რაღაც გარკვეულ ნაწილს მართლა არაფერი არ აქვს, როგორც შეიძლება მოხდეს რომელიმე რაღაც საზოგადოებაში. თუმცა ესეთები ეს რაოდენობა მცირდება დღევანდელ მსოფლიოში. მე მგონია რომ მიდრეკილება ყველას აქვს რომ გქონდეთ თავის საკუთრება და იმიტომ რომ საკუთრება მარტო ახლა ესე რო არ წამოიდგინოთ რომ თითქოს რაღაცა ეს ასე მიმაჩნია რომ ის და მხოლოდ კარგი ცხოვრების შესაძლებლობა საკუთრება ასევე ადამიანის თავისუფლების გარანტია არის. მე ჩემი საკუთრება მაქვს, არავის დამოკიდებული არა ვარ და ჩემს საქმეს მივხედავ. საკუთრება არის ადამიანის სიცოცხლის ნაწილი. მე იმისთვის რომ ის საკუთრება შემეძინა, ჩემი სიცოცხლის გარკვეული პერიოდი მაქვს დახარჯული. ჩემი სიცოცხლის წამები მაქვს გაღებული ყოველი ლარისთვის, რაც ამის გარდა ჩემი დამოუკიდებლობის ხარისხი იზრდება, რაც მეტი საკუთრება მაქვს. არა მარტო მთავრობისგან დამოუკიდებლებს, არამედ სხვა ადამიანებზეც არ ვარ დამოკიდებული და ჩემს საქმეს ვაკეთებ და იმითი მივხედავ ჩემს ცხოვრებას რა. და თუ არა მაქვს, მაშინ მე სხვებზე დამოკიდებული ხდები და მერე ჩემზე გავლენა და აგიტაცია რომ ყველაფერი შენი პრობლემები სხვისი ბრალია, მაგაცები უფრო მარტივდება მაგ შემთხვევაში და მერე იგონებენ 1000გვარ ვთქვათ რეგულირებებს და კერძო საკუთრების შეზღუდვებს, რომ ის ადამიანები, რომლებსაც ჯერ არ უცდიათ და არ წმუნონ, სხვისი ბრალია მათი პრობლემები. კი, ეგ სხვადასხვა ყველაზე დიდი პრობლემაა იმისთვის, რომ შენ წარმატებას მიაღწიო. თუ შენს პრობლემას ან რაღაც პრობლემების სხვებზე გადაბრალებას აკეთებ, ეგ წარმატებაში ხელს გიშლის. ყველაზე მეტად ეგ გიშლის ხელს. და ეს ყველას ეხება. ხო, როგორც წესი საკუთარ თავს ყველაზე ბოლოს ადანაშაულებთ, ხო. ამიტომ არის, რომ თუ ადამიანები გავითვალისწინებთ და მივხვდებით იმას, რომ გარემო ისეთია, როგორიც არის და ამ გარემოში უნდა მივახციოთ ჩვენ რაღაცას თუ გვინდა. სხვანაირად არ გამოდის, შენ ჭკუაზე არ შეიცვლება ეს გარემო, არა? დავმართეთ, თორე გავიდა 1 საათი, ისე მალე გავიდა მე. კი ბატონო, მოკლედ ვიტყვი მაშინ თვითონ ამ საკუთრებაზეც და იმ საზოგადოებაზეც 19 საუკუნის ბოლოს და დღევანდელ საზოგადოებაზე ამ საკუთრებას რომ დავაკავშიროთ. ჩვენ აი ბევრჯერ გვითქვამს ხოლმე ეს და გვიფიქრია და გვაწუხებს რომ აი დღევანდელ ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენ საზოგადოებაში რა როგორ აქვთ ისე მოწყობილი გონება, რომ როდესაც საუბარია ეგრეთ წოდებულ საერთო საკუთრებაზე, ანუ სამთავრობო საკუთრებაში თუ სახელმწიფო საკუთრებად წოდებულ რაღაც ქონებაზე და როდესაც იდეა ითქმება, რომ მოდი ჩვენ საზოგადოებამ დავინაწილოთ თანაბრად ეს რაღაცა საერთო ქონება, ადამიანები ამ იდეის მიმართ ვერ აენთებიან ხოლმე პოზიტიურად, ვერ განეწყობიან ხოლმე. აი თქვენ აღნიშნეთ, რომ ყველა ადამიანის მოთხოვნილება არის თითქოს, ხო, საკუთრების მოხვეჭა. როგორღაც ქათამი და კვერცხის იმას გავს ეგ. მაგრამ რატომღაც ჩვენ ხო ვხედავთ ამას, ხო, რატომღაც ამ იდეის მიმართ ვერ წამოვიდა რაღაცა ფართოფენები საზოგადოების. ამას ცხადია თავისი მიზეზები აქვს. შეგვიძლია ჩვენ რამდენიმე დავასახელოთ, რომ ვთქვათ, ვერ დაინახეს მექანიზმები, როგორ ხდება ამის რეალიზება, ან ახსოვთ რაღაც არასასიამოვნო გამოცდილება ამ პროცესთან დაკავშირებით და მოკლედ ისეთივე ლიბრი გვაქვს გადაკრული დღესაც ადამიანებს, როგორც მაგალითად გიორგი ოთარაანქრივის გიორგი. ხო ვერ წარმოიდგენდა და არ დაებადებოდა აზრად, რომ მე რომ მივდივარ აქ სამსახურში ვუდგები არჩილს, რაღაც დიდი მამულები აქვს, ხო? ხო? და უნდა იმუშაოს იქ, დაეხმაროს მეურნეობის გამართვაში და ასე შემდეგ. გიორგის ხომ აზრადაც არ დაებადება, რომ ეს მამული შეიძლებოდა რაღაც ნაწილი ჩემი გამختارიყო, ხო? ისე არის. ეს ხიდჩატეხილობა მაინც და მაინც რაღაცის გატეხვას ასეთ ვიზუალურად ამას ხომ არ ნიშნავს? ეს წარმოდგენებში იმ მაშინდელი საზოგადოების ადამიანების წარმოდგენებში არსებული რაღაც აღქმებია, ხო? ასე ხედავდნენ. სხვაგარად ვერც წარმოედგინათ და ისევე როგორც მაგალითად იქითა, ვთქვათ, იგივე კესო არც უყურებს როგორც სრულფასოვან ადამიანს თავის მოსამსახურეს, ამ შემთხვევაში გიორგის, არც აღიქვამს და არათუ სიყვარული ვერ წარმოუდგენია მასთან. როგორც აი ესეთი თავისი თანასწორ ადამიანადაც კი არ უყურებს და არა და მად არის ნათქვამი ოთარ ანთქრივში, რომ წიგნებს კითხულობდნენ, რომ თანასწორები არიან. ანუ წიგნებში ეგ კიდე ცალკე ერთი დიდი პრობლემაა. აზრობრივად იციან, რომ ადამიანი ადამიანია. მაგრამ როგორც კი პრაქტიკაზე გამოდის საქმე, მაშინვე ჩდება აი ეს რაღაც, ასე ვთქვათ, კლასობრივი თუ ხო, რაღაც ეს წოდებრივი ის. და ვერც მოხსთხოვ ახლა ჩვენ როგორ შეიძლება მოვთხოვოთ მით უმეტეს დღევანდელი გადასახედიდან, მაგრამ დღეს ჩვენ ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ადამიანებს აქვთ ხოლმე ჩადებული თავში რაღაცნაირად მოწყობილი რაღაც ხატები და იმის მიღმა ეს დანახვა არის შეუძლებელი. ხო, აი გესმოდეთ და არა გულისხმა ხოთ, ამაზეა ნათქვამი, რომ შეიძლება რაღაცა ვთქვა ან გავიგო წავიკითხო, მაგრამ ამას მერე ვეღარ გადმოვიტან, ვეღარ დავაკავშირებ. ძალიან დიდი სხვაობაა მაგაში. თვალწინ არის. მე ისა მაგაზე მახსენდება ხოლმე და ამ თემასთანაც გარკვეული თვალსაზრისით მიდის და ბარემ ვიტყვი ეს ფრაზას, რეიგანის ფრაზა არის, რომელიც ამბობს ეგეთ რაღაცას, ვინ არის კომუნისტი. ის, ვისაც წაკითხული და დასწავლილი აქვს მარქსი და ლენინი. და ვინ არის ანტიკომუნისტი? ის, ვისაც გაგებული აქვს მარქსი და ლენინი. თუ გაიგებ, კომუნისტი აღარ იქნები მაშინ. ზუსტად მაგაში გვაქვს საქმე. ის რო რაღაცა ვიცით, ჯერ არ არის საკმარისი ის რო გვესმოდეს. შეიძლება არ გვესმოდეს მაინც. ეს არ არის მარტივი ამბავი. ამ გიორგის ამბავზე თუ შეიძლება რა სწრაფად შევეცდები თქვა. პირველ რიგში შეიძლება ერთი რაღაცა დავინახოთ, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც რო მესაკუთრის ფუნქცია აქვს, აი კაპიტალისტი ასე ვთქვათ, ხო? რომელიც ფიქრობს, რომ თავისი საკუთრება თუ კაპიტალი უნდა გამოიყენოს რაღაც სარგებლის მისაღებად. მეორე, ნუ ყველა ადამიანი არ არის ასეთი. ანუ სამეწარმეო ანტრეპრენერული აზროვნება ყველა ადამიანს არ გააჩნია თანაბარი. ყველას გააჩნია, მაგრამ თანაბარი არ გააჩნია ალბათ. უფრო სწორი ალბათ ეს არის. ხო, შეიძლება თვითონ ოთარ ანთქრივი თვითონ იყო უფრო მესაკუთრე, მაგრამ მისი შვილი შეიძლება უფრო მენეჯერი იყო მაგალითად, რატომაც არა რა და წავიდა არჩია რომ სხვის და მეორე ეხლა ეს არ გამორიცხავს იმას რომ წავიდა იქ იმუშაოს და აგროვოს და მე თავის საკუთრებად შექმნას. მაგრამ სხვა თვალსაზრისით ჩემი აზრით კიდევ ერთი რაღაცა არის რომ აი ჰანს ჰოპე მაგალითად მის ცნობილ წიგნში დემოკრატია რომელიც ჩავარდა თუ რა ვიცი. ღმერთი რომელიც მოკვდა თუ მე მგონი ასე ქვია. დემოკრატია ღმერთი რომელიც ჩაფლავდა ასე ქართულად ასე შეიძლება დავარქვათ, ხო? ის ამბობს რომ ბუნებრივი ელიტები უფრო კარგად აკეთებენ რაღაცებს ვიდრე თქვა დემოკრატიული პროცესით შერჩეული ელიტები. ხო და ეს ბუნებრივი ელიტები თქვათ მე-19 საუკუნემდე სანამ ტექნოლოგიების უფრო სწრაფად განვითარებას შეძლებდნენ, მანამდე იყვნენ თქვათ ფეოდალები და არისტოკრატია თქვათ. რაღაცა მიზეზით, მაგალითად იმიტომ რომ მათ უკეთესად მოახერხეს რაღაცა ქონების გამოყენება, რაღაც, მოკლედ რაღაცა მიზეზით ისინი გახდნენ ელიტები და სხვები დაბიოები იყვნენ, აი, მაგრამ მე-19 საუკუნე უკვე ყველაფერს ცვლის და პარალელურად ამ ეგრეთ წოდებული ბუნებრივი ელიტების არისტოკრატიისა დაიწყო წარმოშობა ბურჟუაზიამ, რომელიც გახდა ელიტა იმიტომ, რომ მათ მცდელობა არ დააკლეს, რომ ინოვაცია და თქვათ სამეწარმეო უნარჩვევები რისკისადმი თავიანთი უფრო იოლი დამოკიდებულებით მიაღწიეს უფრო მეც. და ნელ-ნელა მათი ამ არისტოკრატიის ქონების გადმონაწილება დაიწყეს. ეხლა ეს შეესწრო ილია ჭავჭავაძე სწორედ ამ პროცესს ალბათ, რომ ისინი ბუნებრივად კარგავდნენ თავიანთ თქვათ შესაძლებლობებს ამ ქონებას და ეს ნელ-ნელა ხელში გადადიოდა უფრო მარჯვე, უფრო საქმიანი ადამიანების ხელში, როგორც იყო ოთარ ანთქრივი, რომელსაც უკეთესად იცოდნენ საკუთრების გამოყენება ელემენტარულად და აქ ტრაგედიის შექმნა მაგას უწოდებს ეს ეკონომიკის რკინის კანონიო. ხო, რა თქმა უნდა, კი. და თავის წერილებში ბევრგან აქვს ეგ ნახსენები, ხო? და ამაში ტრაგედიაც არაფერი არ არის, აი იგივე თქვათ ჩვენ შეიძლება ყოველდღიურად უკეთ გამოიყენებს იმან მის ხელში უნდა გადავიდეს ეს ბუნებრივია. ხო, აი მე რატო კიდე შემიძლია ეს დავაკავშირე იმასთან, რომ ჩვენ ახლა აღვიქვამთ ჩვენს გარშემო მოვლენებს აღვიქვამთ ემოციურად, იმიტომ რომ დღეს ვცხოვრობთ და რაში ახლა ეს უტოპია იქნება, რომ ადამიანს უთხრა, რომ ნუ ნერვიულობ შენ დღევანდელ პრობლემებზე, არამედ და ჩათვალე, რომ 50 წლის მერე ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი მორალიც თავის ადგილზე დადგება, საკუთრებას თავის ადგილზე დადგება და პოლიტიკოსებიც უფრო წესიერად მოიქცევიან და ასე შემდეგ. ეხლა ეს რა შეღავათია ჩემთვის შეიძლება რაღაცამ გითხრა, 50 წლის მერე რა იქნება, რაში მაინტერესებს, ხო ეს? აქეთა მხარის უტოპია შეიძლება იყოს. ან არაფერი არ იქნება მაინც. ხო, ამიტომ რა თქმა უნდა ეს რთული საკითხია, რომ ადამიანს უთხრა, რომ აი ეს პოლიტიკოსები ერთმანეთს რო ჭამენ ეხლა, ხო? ასე ვთქვათ და არის დაპირისპირება, ხო? ნუ აღიქვი როგორც ნორმალური მოვლენა და თუ არ მოგწონს ტელევიზორში ერთმანეთს რომელიღაც არხზე არ მოგწონს, გადაერთე სხვა არხზე და დამთავრდება და Facebook შეეშვი, აი პირადად მე ყველას მოვუწოდებ Facebook შეეშვა, როგორც მე შევეშვი 16 წლის. კარგი. ხალხმა თავი თვითონ იცის, Facebook-ი ურჩევნიათ თვითონ. ხო, ეხლა ეს ჩემი მხრიდან ეს რჩევა, მაგრამ მეორე არის რომ ხო, მე დავამთავრებ, მაგრამ რა თქმა უნდა, ამის პარალელურად ჩვენ უნდა ყველაფერი გავაკეთოთ, რომ მეტი სინათლე შევიტანოთ ერთის მხრივ და მეორე რომ რაც შეიძლება მეტი საკუთრება გადავიდეს კერძო ხელში, რომ მეტი მესაკუთრე გაჩნდეს და ადამიანები დაინახონ მათი ვთქვათ მომავალი დამოკიდებულია იმაზე, რამდენად სწრაფად მოხდება ეს და არა იმაზე, რომ იფიქრონ, რომ აი სხვას თუ არ შეხვდება, კაი მეც არ შემხვდეს, ოღონდ სხვასაც არ შეხვდეს. ეს დამოკიდებულება არაფერს არ მოიტანს. ის რატომაც კერძო საკუთრების თქვა დაბრუნება ჩვენთან ნელა მიდის და ათასგვარ მიზეზებს იგონებენ. ეს იმას ეყრდნობა, რომ ადამიანები ფიქრობენ, რომ აი ეხლა ესენი ისევ ისე გადაანაწილებენ, რომ მე არაფერი შემხვდება და ამიტომ რატო უნდა მოვიღლა მაგაზე თავი, რატო უნდა დავუჭირო მხარი. ამას უნდა დაუპირისპიროთ ის, რომ ჩვენ ვაპირებთ, რომ შევქნათ და ამას მხოლოდ კერძო საკუთრებითი საზოგადოება შექმნის ისევ და ისევ. რომ ჩვენ და გადავიდეთ ისეთ მოდელზე, რომ აი შენ ვერ გამოიყენე საკუთრება და მერე იძულებული გახდები იმას გადასცემ, ვინც გამოიყენებს იმას უკეთესად. ეს პროცესი, რა თქმა უნდა, უტოპიური არ უნდა იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით სამყაროში არ გამოუგონიათ უკეთესი მოდელი, როგორ უნდა გადახვიდე ამ თქვათ დათრგუნულ კერძო საკუთრება დათრგუნული საზოგადოებიდან კერძო საკუთრების დომინაციურ საზოგადოებაში. ეს ხდება ბაზარზე, ეს ხდება ყოველდღიურობით და არა გაბრაზებებით და მიტინგებით და მაგის გაგება და მიღება როგორც ჩანს არ არის ადვილი. გიორგი, დავამთავროთ ახლა უნდა და რა ვიცი, შენ ბოლოს იყო, იმიტომ რომ უკვე ხო, რაღაცნაირად ის რომ წამოვიდეთ პოლარიზაციიდან და დღევანდელობაში რომ გადმოვიდეთ, რომელიც არის ერთ-ერთი სცენია კიდევ ვიმეორებ ჩვენიც და ის მოვლენები, რაც განვითარდა თუნდაც მე-20 საუკუნის დასაწყისში, მათ შორის ილიას მკვლელობის ჩათვლით თუ აქედან დაწყებული და შემდეგ იგივე ტრაგიკული დასასრულის ჩვენი დამოუკიდებლობის, იყო ამის განმაპირობებელი, აი ეს სცენი სწორედაც ხიდჩატეხილობა ილიას სიტყვებით თუ მაშინდელი ასე ვთქვათ თქმით, შეგვიძლია გაუცხოებაც გამოვიყენოთ და დღეს ყველაზე უფრო ხშირად პოლარიზაცია გამოიყენება ხოლმე. როდესაც აი როგორც აი კესო ვერ აღიქვამდა სრულფასოვან ადამიანად იქით დგომ რაღაცა ფენას, თემს, კი ბატონო, ხო? ასევე ხო ამას ხო ხედავთ ჩვენ ყოველდღიურ აგრესიულ რეჟიმში, თან რომ ის ადამიანები, რომლებიც არიან მეორე მხარეს, მეორე პოზიცია, მხარეს იქ მართლა მდინარის უფსხრულის გაღმა კი არ არიან. ჩვეულებრივად ჩვენ სადარბაზოში მცხოვრები ადამიანები, რომლებიც განსხვავებულ პოზიციაზე. ხო, ანუ ხო, ამას გულისხმობ. ესე იგი, ისინი არიან საბედნიეროდ ადამიანებად ვთვლით ერთმანეთს ჯერჯერობით, ხო, მაგრამ აი განადგურებისკენ რომ მოაწერდა ადამიანი ხელს, ხომ ეს ჩვენ გვახსოვს ასეთი პერიოდები გვახსოვს კიდე ჩვენ 30-იან წლებში. კი ბატონო, ხო, აი 20-30 ჩვენ ეს აი გასული საუკუნე 100 წლის წინ კი არა, ახლა 30 ჩვენ რაც გვახსოვს 30 წლის წინ ხომ გავაკეთეთ, ხომ ვანადგურეთ ერთმანეთი, ხო ჩვენ. ფიზიკურად მახსოვს თვალებში უყურებდი ადამიანს, რომელსაც მოწინააღმდეგე მხარის განადგურება უნდოდა. ისეთი ზიზღი, სიძულვილი მოდიოდა. თან ქალი მახსოვს განსაკუთრებით. ეგენი სიცოცხლის რა ღირსი არიან. წარმომადგენელი ის იყო. ხო და დიდად არ განსხვავდება და ჩემთვის ყველაზე თუ გასაქანს მისცემ, ეგ დღესაც გამოვა. ჩვენ სრული მონაცემები გვაქვს ჩვენ აი იმ რაღაცა უბედურების პირას დავდივართ, შეიძლება ასე ითქვას, რაღაც დანაღმულ ველზე თითქოს. საბედნიეროდ აი ის მწარე გამოცდილება არაცნობიერად მაინც მუშაობს კიდევ ჩვენზე თითოეულ ადამიანში, რომ აი იგივე ყველაზე აგრესიული აქტორიც კი რაღაც ზღვარს იჭერს ხოლმე სიტყვებშიც კი, რომ აი ხო როგორ ერიდებიან, რომ აი დაპირი სისხლი, რასაც შეიძლება დაუკავშირდეს, რომ აქამდე საბედნიეროდ ჩვენ ვერ მივდივართ. ეს არის ძირითადად საზოგადოების ინსტინქტებიდან გამოდის და არა სხვათაშორის მაგაზე ისიც მახსენდება, რომ ლარის დაბეჭდვას ხალხი აღარ ითხოვს, იმიტომ რომ ჩვენ კუპონობამ გამოგვიმუშავა იმუნიტეტი მაგაზე. ხო, ასეთი რაღაცა რეაქციები, მაგრამ და ყველაზე ცუდი რა არის და შემაშფოთებელი, რომ ხშირად ეს, რაზეც ახლა ჩვენ ამ პოლარიზაციაზე, რასაც ვუწოდებთ და იმ ხიდჩატეხილობაზე, მოდის ხოლმე ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და ისინი კვებავენ არათუ აცნობიერებენ საკუთარ პასუხისმგებლობას საზოგადოების ერთიანობაზე, გარკვეულწილად ერთიანობაზე, ხო, რაღაც საერთო ინტერესებზე და ასე შემდეგ, არამედ თითქოს პირიქით წამქეზებლები არიან ხოლმე და ამით იკვებებიან, ამით კვებავენ ისინი საკუთარ ამომრჩეველს და ანუ ძალაუფლების, ასე ვთქვათ, ფესვებში ისხამენ თითქოს ამით წყალს, რაც არ არის კარგი მეთოდი, მე მგონი ამაზე თანხმდები. როგორც ჩანს, ადვილია მასე უფრო. ხო, ადვილია სამწუხაროდ და იმედი მაქვს მაინც, რომ ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ ხო გვაწუხებს რაღაც პოზიციები განსხვავებული ადამიანების და გვინდა რომ შევაცვლებინოთ ადამიანებს მოსაზრებები, ეს ნებისმიერი ადამიანის ბუნებრივი მისწრაფებაა, ხო და მეც ჩემი განმოსახედიდან ასე ვუყურებ, რომ რაღაცების გადააზრება, რაღაცების ბოლო-ბოლო გააზრება და ბოლო-ბოლო გაგება ჩვენ მაინც მიგვიყვანს ისეთ მდგომარეობამდე, როდესაც შევძლებთ, რომ რაღაცა საერთო ინტერესების ქონე საზოგადოება ჩამოაყალიბა. ამ ნოტაზე მინდა დავეშვიდობოთ ნენელა მაყურებლებს ყოველ გადაცემაში, პატივცემული მაყურებლებო, ვამბობ, რომ ეს გადაცემები გაკეთებულია იმისთვის, რომ ჩვენ დავიწყოთ ფიქრი, დავფიქრდეთ და ვიპოვოთ უნდა გამოსავალი. ჩვენ ხო გვინდა რომ შევუქმნათ უკეთესი ხვალინდელი დღე და ამისთვის არის დაფიქრება საჭირო. თავის დროზე ამისთვის წერდა ილია ჭავჭავაძე, ამისთვის წერდა არაერთი სხვა მოაზროვნე. ჩვენ ვცდილობთ ახლა რაც შეიძლება მარტივად გადმოვცეთ ეს აზრები და ვიფიქროთ. დღეს მე რაც მინდოდა დავუშვათ კომბლეზე და ოთარ ანთქვრითთან დაკავშირებით მეთქვა, იმის მიათედით ვერ მოვასწარით. ამდენი დრო გავიდა უკვე და ვეღარ გავაგრძელებთ. ამიტომ შეიძლება სხვა ფორმით, სხვა გადაცემაში დავუბრუნდეთ ამ საკითხებს და ვიმსჯელოთ ისევ, ვიფიქროთ და ვიპოვოთ გამოსავალი უკეთესი ხვალინდელი დღის შესაქმნელად. მადლობა ყურადღებისთვის. ახლა დაგემშვიდობებით, გველოდეთ შემდეგ გადაცემაში.